კიდევ ერთ სტუმარს მივეს საალბებით, გავაგრძობთ ამ თემას. ისევ რუსუდან გორგილაძე, ფსიქოლოგი, საქართველოსა და ევროკავშირის შორის პარტნიორებისა და თანამშრომლობის პირველი დელეგაციის წევრი. მოგესალმებით, ქალბატონ რუსუდან, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ევროპარლამენტის არჩევნები დასრულებულია, მივიღეთ ისეთი სურათი, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ მთელი დღის განმავლობაში, აი რა იყო მოსალოდნელი და რა იყო მოულოდნელი ამ არჩევნების შედეგიდან გამომდინარე. მოგესალმებით, მოგესალმებით. ესე გერმანიაში, აი მოულოდნელობასა და მოსალოდნელობის შესახებ თუ ვისაუბრებთ, გერმანიაში ამას უწოდეს პოლიტიკური მიწის ძვრა, იმას რაც მოხდა ამ არჩევნების შედეგებით, რაც დავინახეთ ჩვენ. იმიტომ რომ მართველმა კოალიციამ, იცით თქვენ მას, თქვათ, ესე მეცახელად ქვია შუქნიშანი, რადგან სამი ფერისაგან შედგება პარტიების თუ შესაბამისი წითელი, ყვითელი და მწვანედან, ამან შეიძლება ითქვას, რომ კრახი განიცადა აი ამ მართველმა კოალიციამ. მოულოდნელი იყო ასევე, ეს მოულოდნელი იყო ჩემი აზრით მათთვის, იმიტომ რომ წელს სხვათაშორის გერმანიაში 16 წლის ასაკის ახალგაზრდებმაც მიიღეს მონაწილეობა და როგორც ჩანს მწვანეებს მაინც ჰქონდათ იმის იმედი, რომ მათი ამომრჩევლების უმრავლესობა როგორც ადრე იყო, ახლაც იქნებოდნენ ახალგაზრდები და ეს ასე არ მოხდა. ეს ხმები გადანაწილდა და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 6% ამ ახალგაზრდების ხმების წავიდა სარა ვაგენკნეხტთან. სარა ვაგენკნეხტი არის სრულიად ახალი პარტია, მისი ერთობა, ასე ქვია, მის პარტიას, რომელიც არის სრულიად ახალი პარტია, სულ 6 თვის წინ დაფუძნდა. ესე იგი, მოულოდნელობებით იყო სავსე ძალიან. გარდა ამისა, აეFD-ს ультраმემარჯვენე პარტიას, რა თქმა უნდა, უწინასწარმეტყველებდნენ მაღალ მონაცემებს, განსაკუთრებით აღმოსავლეთ გერმანიაში, სადაც მან მიიღო კიდევაც ეს ძალიან მაღალი ციფრები, მაგრამ მეორე მხრივ მას ძალიან ბევრი სკანდალი ჰქონდა ბოლო დროს და ამიტომ იმედი ჰქონდათ, რომ თქვათ შეიძლებოდა ამ სკანდალებს რაღაცა გარკვეული მონაწილეობა მიეღო მათ უფრო დაბალ ციფრებში, მაგრამ ასე არ მოხდა. სხვათაშორის ამ სკანდალის გამო, ერთ-ერთი გამონათქვამის გამო, რომელიც პირველ ნომერს მათი CT პირველ ნომერს, საარჩევნო სიაში პირველ ნომერს მაქსიმილიან კრას ეკუთვნის, მან თქვა მაგალითად, თქვა ის, რომ ეს ყველა მონაწილე არ იყო დამნაშავე და ნუ ამან რა თქმა უნდა ძალიან დიდი ვნებათა ხელვა გამოიწვია, რაც ძალიან სწორია. ეხლა კრა სხვათაშორის დღეს უკვე ამოიღეს ამ სიიდან, ის აღარ იქნება ევროპარლამენტის წევრი და ამით FDP-მ აჩვენა ის, რომ ისინი 23 მაის გამორიცხეს იდენტობის ჯგუფიდან, ერთ-ერთი ჯგუფიდან, რომელიც თქვენ უკვე ისაუბრეთ ამ ჯგუფების შესახებ, პოლიტიკური ჯგუფების შესახებ ევროპარლამენტში, ერთ-ერთ ჯგუფში იყო ის წევრი და 23 მაის გამორიცხეს და ეხლა აქვს მას იმედი, რომ ამით, ვთქვათ, ამ ნაბიჯით ის უკან შევა და მოახერხებს ამის გაკეთებას. ეხლა ბევრი მოულოდნელობა იყო კიდევ, ვთქვათ, ეს გერმანიის შემთხვევები განვიხილეთ. ეხლა ერთ-ერთი მოულოდნელობა იყო თუ არა ესეთი აქტივობა არჩევნებზე, განსაკუთრებულად აღნიშნა, რომ 51% იყო ამ არჩევნებზე აქტივობა და ასეთი სახის აქტივობა და მაღალი მაჩვენებელი 94 წლის შემდეგ არ დაფიქსირებულა. ესეც მოულოდნელობა იყო თუ არა და რამ გამოიწვია ასეთი დაინტერესება მოქალაქეების მხრიდან, რომ ამ არჩევნებში კონკრეტულად მიიღოთ მონაწილეობა? დიახ, თქვენ ხარ რაც ბრძანეთ, ეს 51% არის საშუალო მაჩვენებელი ევროპული. აი გერმანიაში მაგალითად 61% იყო, თქვა, პოლონეთში 30, იტალიაში 30. რაღაცნაირად სხვადასხვანაირად იყო გადანაწილებული. თუმცა მაინც მაღალი იყო, რა თქმა უნდა, საშუალო მაჩვენებელი და ეს გამოიწვია იმან, რომ ადამიანებს უნდოდათ ცვლილებები, როგორც ჩანს. იმიტომ რომ ეს დამარცხება მაგალითად გერმანიაში, აი ამ შუქნიშნის კოალიციისა, რომელიც ლიბერალური კოალიცია არის, შეიძლება ითქვას, არა მემარჯვენეების პირდაპირი გამარჯვება, რაც არის, მაგრამ ვთქვათ, პოლიტიკურად ეს არის მათი დამარცხება, მათი პასუხი, ეს არის ამომრჩევლის პასუხი იმაზე, რომ მათ არ მოწონთ ეს პოლიტიკა, რომელიც არის და მათ უნდათ რომ შვიდობა და მათი კეთილდღეობა, პირადი კეთილდღეობა უფრო მაღალ დონეზე იყოს განხილული და უფრო მეტი დრო დაუთმოს თავრობამ ამას. მე ბარემ დავამთავრებ გერმანიის, ვთქვათ, გერმანიის საკითხს. მაგალითად ზიგმარ გაბრიელმა, რომელიც არის შოლცის პარტიიდან, სოციალ-დემოკრატებიდან, მოუწოდა მას, რომ ამ პირადი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ამაზე და უნდა გადადგეს. არ ვიცი ხოლმე რა მოხდება და როგორ მოხდება, რა იქნება აქ, მაგრამ ესეც არის განხილვის საგანი და ამას ჩვენ ახლა ისე გადავყავართ საფრანგეთის და ბელგიის მაგალითზე.
ბელგიის მაგალითზე. დიახ, დიახ, ამბობენ, რომ მან უნდა მიიღოს პირადი, აიღოს უნდა პირადი პასუხისგებლობა. სხვათა შორის ეს დამარცხებული პარტიები, როდესაც გამოდიოდნენ და თქვა თავის აზრს ამბობდნენ, ესმე მომწონს გერმანიაში და ამას მინდა რომ ხაზი გაუსვა. აქ არის ესეთი პოლიტიკური კულტურა, რომ როდესაც მარცხდება პარტია, ის ამას აღიარებს მშვიდად და ფიქრობს იმაზე, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ გამოასწოროს. აი ეს დამოკიდებულება, თქვა დამარცხების მიმართ პირადად მე მომწონს და ამას აღვიქვამ როგორც პოლიტიკურ კულტურას. მაგრამ ნუ პრობლემები აქვს ახლა ძალიან ბევრი და შევხედოთ როგორი იქნება ეს საქმე. ახლა რაც შეეხება მაკრონს, იქაც იყო ძალიან დიდი მოულოდნელობა, იმიტომ რომ კი ყველა ელოდა რომ მარინ ლეპენის პარტია აიღებდა მაღალ ციფრებს აჩვენებდა, მაგრამ იმას რომ ნახევარზე მეტს აიღებდა იმისას, რასაც მმართველი მაკრონის პარტია, ამას ნამდვილად არავინ არ ელოდა და ეს რასაკვირველია, აი ამ შოკზე პასუხი იყო ის, რაც გააკეთა წუხელ მაკრონმა, როდესაც ახალი არჩევნები დანიშნა. და როდესაც თქვა, რომ ის ენდობა თავის ამომრჩეველს, ის ენდობა საერთოდ მოქალაქეებს, საფრანგეთის მოქალაქეებს, რომლებიც აი შექმნიან რესპუბლიკურ ფრონტს და რომლებიც აი ამ ультра, თქვათ, მემარჯვენეებსა და მემარცხენეებს გაუნკლავდებიან და მას აქვს ამისი იმედი. ნახოთ როგორ გამომართლებს მას. ყოველ შემთხვევაში ძალიან სარისკო ნაბიჯი გადადგა ნამდვილად, იმიტომ რომ თუ ისე არ იქნება როგორც მას უნდა, მას მოუწევს აი ეს კოაბიტაცია, რომლისკენაც ჩვენ ესე წლების მანძილზე მოგვიწოდებდნენ და ეს არ იქნება ადვილი საქმე და ამას თვითონ გამოცდის. ქაბატორი სუდან, აი ჩვენ როცა საუბრობთ რა იქნება, აი არსებული თუნდაც ეროვნულ დონეზე ჩატარებული არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე და იმ სურათით, რომელიც მივიღეთ საბოლოო ჯამში ევროპარლამენტში, სადაც კვლა უმრავლესობით მოდის ევროპის ახალხო პარტია, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ სხვა ძალები წამოვიდნენ ასევე წინ და ამან გარკვეულწილად გააჩინა კითხვის ნიშნები, მაგალითად შეიძლება თუ არა საერთო ევროპულ პოლიტიკაში რამე. აი მაგალითად ევროპის კონსერვატიული და რეფორმების პარტია მაგალითად ცოტა ხნის წინ წერს, რომ კონსერვატიული ღირებულებები გავლენას მოახდენს ევროკავშირის პოლიტიკაზე, ისე როგორც არასდროს ევროკავშირის ისტორიაში. ეს რეალისტურია თუ არა? რთული სათქმელია, იცით, ერთს ამბობენ ხოლმე პოლიტიკოსები და მეორეს აკეთებენ, როდესაც საქმე საქმეზე მიდგება. აი ახლა იწყება ყველაზე საინტერესო პერიოდი ევროკავშირის ცხოვრებაში და რატომ? იმიტომ რომ ახლა დაიწყება აი ეს გარიგებების პროცესი. პირველი ნაბიჯი, რაც ახლა გადაიდგმება, ეს არის ის, რომ აი ამ პოლიტიკურ ჯგუფებში დაიწყებენ არჩეული პარლამენტარები გაერთიანებას. თქვენ ბრძანეთ, რომ იპიპი მაიღო პირველი ადგილი, კი ბატონო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ იპიპიში შემავალი ყველა პარლამენტის წევრი გააკეთებს იმას, რომ თქვათ, მისცემს ხმას ფონდერლაიენს, არა? ჩვენ აქ ვიყავით. ანუ ურსულა ფონდერლაიენის ბედიც გაურკვეველია, მიუხედავად იმისა, რომ ამბობენ, რომ ის მეორე ვადით იქნება პრეზიდენტი. რა თქმა უნდა, პოლიტიკაში, ასეთ დიდში ყველაფერი გაურკვეველია ხოლმე. ჩვენ თუ ახლა მათემატიკურად დავთვლით, არითმეტიკულად თუ დავთვლით იმ ხმებს, რომელი წესით უნდა მიიღოს ფონდერლაიენმა, იმ შემთხვევაში, თუ ის არავითარ შემთხვევაში არ გააკეთებს არავითარ გარიგებას მემარჯვენეებთან, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ის ადრე იყო ძალიან, აი ახლა სულ ცოტა ხნის წინ იყო ძალიან დამეგობრებული ჯორჯია მელონისთან, მაგრამ სოციალისტებმა მას ულტიმატუმი გამოუცხადეს, რომ არავითარ შემთხვევაში არანაირი გარიგება არ უნდა მოხდეს სხვასთან, არამედ მხოლოდ აი ეს, ვთქვათ, ის ხმები, რომელიც ეხლა არითმეტიკულად შეიძლება მას ეს ყოფნის, აი ეხლა როვი ანგარიშოთ, მაგრამ მეორე მხრივ, საერთოდ არის ხოლმე ეს პლუს მინუს 10% იმათი, ვინც შედიან აქ კონკრეტულად ეს პარლამენტის წევრები, შეიძლება მათ არ მისცენ ხმა ისე როგორც ვთქვათ უნდა ამ შემთხვევაში ფონდერლაიენს. მან თუმცა წუხელ განაცხადა ძალიან ნათლად, როგორც ჩანს ამ ულტიმატუმის პასუხად, რომ მათ უნდა აშენონ ბასტიონი გამარჯვებულ ამ შემთხვევაში იპიპისთან და სოციალისტებთან და განაახლებ ევროპასთან ერთად უნდა აშენონ ბასტიონი, ესე იგი ულტრა მემარჯვენეებსა და ულტრა მემარცხენეებისგან დასაცავად ევროპისა და მისი მომავლისა. ესეთი იყო მისი წუხანდელი განცხადება. დღევანდელი არ ვიცი ჯერ გააკეთა თუ არა, აქამდე ყოველ შემთხვევაში არ ქონდა მას გაკეთებული. კი ბატონო, ასე რომ ძალიან რთული გასათვლელია. აი ახლა მაგალითად მემარჯვენეები როგორ დაჯგუფდებიან. აქამდე ძალიან უნდოდა მარინ ლეპენს ვთქვათ ჯორჯია მელონისთან ერთად გაერთიანება და თუ იქ AFD-ში შევიდოდა, მაშინ ძალიან სერიოზული ხმების რაოდენობას მოიპოვებდნენ ისინი, მაგრამ ჯერჯერობით ეს ასე არ ხდება. აი მაგალითად ჯორჯია მელონი ძალიან პრაგმატული პოლიტიკოსი გახდა მას მერე, რაც ის ხელისუფლებაში მოვიდა. მან ძალიან კარგად იცის, რომ ევროპის კავშირი მისი ქვეყნისათვის და მას პირველ რი
კონტექსში იტალიის მედია ინტერესებს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მისი და საფრანგეთის ეხლანდელი ფინანსური მდგომარეობა სრულიად აუცილებელს ხდის ევროპის კავშირის დახმარებას, მხრიდან დახმარებას. და ამიტომ აი ესეთი პრაგმატიზმი ძალიან ბევრია იქ, რა მოხდება იქ, როგორ გადაჯგუფდებიან. შეიძლება სულაც ახალი ჯგუფები შეიქმნას, აი ხა შვიდია, ხო? შეიძლება გაერთიანდნენ, შეიძლება პირიქით დაიშალონ. ვნახოთ, როგორი სიტუაცია იქნება და რა როგორ დაალაგდებიან ესენი. აი ეს 3-4 კვირა იქნება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მერე დაიწყება გარიგებები აი კომისრებზე, ვინ რომელი ქვეყანა როგორ ანაირად, მოკლედ დიდი ამბები გველოდება. გასაგებია, ჩვენც ველოდებით და დიდი ინტერესით ვაკვირდებით ევროპაში მიმდინარე მოვლენებს. მართლა საინტერესო პროცესები ეხლა იწყება და არ დასრულებულა არაფერი. ძალიან დიდი მადლობა რუსუდან გორგილაძე საუბრობდა პირდაპირ.